ქართული ოცნების ახალგაზრდული ორგანიზაციის წევრებმა იუსტიციის სამინისტროსთან პროკურორების უსამართლო გადაწყვეტილებები გააპროტესეს, მათ შორის გლობალ ტივის მიმართ განხორციელებული ქმედებები. როგორც აქციის მონაწილეები ამბობენ, საქმე ობიექტურმა, სასამართლომ უნდა განიხილოს და შეიცვალოს უსამართლოდ გამოტანილი განაშენი. პროტესტი ტამტამების ფონზე ლოზუნგით „მატყუარა პროკურორები“ კამპანია „ჩემი უფლება ვიცოდეს“ ფარგლებში გაიმართა. აქციის ორგანიზატორების თქმით, ანალოგიური აქცია ხვალ 12 საათზე საქალაქო სასამართლოსთან გაიმართება. დღევანდელი აქციის „მატყუარა პროკურორები“ მთავარი მიზანი გახლავთ ის, რომ როგორც ამ უწყებას, ისე სხვა უწყებებს მოუწოდეთ დადგნენ პარტიულ ინტერესებზე მაღლა, დადგნენ სახელმწიფო ინტერესების სადარაჯოზე. ისინი ძალიან დიდი გამოწვევის წინაშე დგანან და ძალიან დიდი ზეგავლენაა მათზე და ღებულობენ იმგვარ გადაწყვეტილებებს, რომელიც აბსოლუტურად შორს არის რაიმე რეალური და არგუმენტირებული მტკიცებულებებისგან. ვთქვით, რომ გლობალ ტივის მიმართ დაშვებული უკანონობები და უსამართლობები უნდა გამოიძიოს ობიექტურმა სასამართლომ და განაჩენი, რომელიც გამოიტანეს და რომელიც არ შეესაბამება რეალობას, აუცილებლად უნდა შეიცვალოს, რადგან ჩვენ ვთვლით, რომ ეს უკანონობები ქვეყანაში ერთხელ სამუდამოდ უნდა დამთავრდეს. ჩვენ დღეს მოვედით კონკრეტულად იუსტიციის სამინისტროსთან, რადგან ვთვლით, რომ კონტროლის პალატა სწორედ იუსტიციის სამინისტროს დაქვემდებარებაშია.